მოგესალმებით მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ შემოკარგებო. Რომ არ გამოგრჩეთ ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Აგრეთვე იქვე გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში გასვლის დროს ან ვიდეოს ატვირთვის დროს მოგივათ შეტყობინება. Ერთგვარი შეტყობინება. Რომ არხზე არის ცვლილება და სიახლე. Კარგით. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Რაში მდგომარეობს ურთიერთობის საიდუმლო? Ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით და გაეცემა პასუხი საკმაოდ ბევრ შეკითხვას. Ეს შეკითხვებია: რა აქვს გულში თქვენს მიმართ ჩაფიქრებულ პიროვნებას? მეორე: რა იმალება მის ქვეცნობიერში თქვენს მიმართ? მესამე: როგორ გიხსენებთ ხოლმე? მეოთხე: რატომ არ შეგიძლიათ მისი დავიწყება? მეხუთე: რა არის თქვენს ქვეცნობიერში მის მიმართ? მეექვსე: რაში დაუშვით შეცდომა მასთან ურთიერთობაში? მეშვიდე: რაში დაუშვა მან შეცდომა თქვენთან ურთიერთობაში? მერვე: რათვისება ვერ შეიძინა მან თქვენი ურთიერთობიდან? მეცხრე: რათვისება ვერ შეიძინეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? მეათე: რათვისება ვერ გამოიმუშავეთ თქვენ ორივემ ამ ურთიერთობიდან? Ანუ ესე იგი, რა ვერ შეგძინათ ამ ურთიერთობამ, გესმით? რა უნდა გესწავლათ ამ ურთიერთობიდან? მე-11 არის ამ ჩაფიქრებული ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა? მე-12 სამყაროს ჩანაფიქრი: რატომ შეხვდით ერთმანეთს? და მე-13 ტაროს რჩევა. აი ეს არის ის 13 შეკითხვა, რომელიც განლაგდება აი ამ სქემაზე. ესე იგი, ტაროს კარტი იშლება თუ რაში მდგომარეობს ურთიერთობის, ჩაფიქრებული ურთიერთობის საიდუმლო? რატომ შეხვდით ერთმანეთს? და არის თუ არა პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის? აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Ანუ ვინც ამოირჩევთ ამ ვიდეოს, წესით მისთვის არის ეს ვიდეო, გესმით? და მასზე რეზონირდება. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგი ინფორმაცია ამოვიდეს. მეც მაგი მინდა. Პირველი: რა აქვს გულში თქვენს მიმართ? მეორე: რა იმალება მის ქვეცნობიერში? თვითონაც რომ არ იცის. მესამე: როგორ გიხსენებთ ხოლმე? მეოთხე: რატომ არ შეგიძლიათ მისი დავიწყება? მეხუთე: რა არის თქვენს ქვეცნობიერში მის მიმართ? მეექვსე: რაში დაუშვით შეცდომა მასთან ურთიერთობაში? ეს მე-7-ია. არა, მეექვსე. მეექვსე, ხო. აი მეექვსე აგერ. მეექვსე. მე-7: რაში დაუშვა შეცდომა მან თქვენს ურთიერთობაში? მერვე: რათვისება ვერ შეიძინა მან თქვენი ურთიერთობიდან? რათვისება ვერ შეიძინეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? რათვისება ვერ გამოიმუშავეთ თქვენ ორივემ ამ ურთიერთობიდან? ანუ რაღაცა ხო უნდა გესწავლათ ამ ურთიერთობიდან, აი ამაზეა საუბარი. რა ვერ ისწავლა მან? ანუ რათვისება ვერ შეიძინა, რა ვერ ისწავლა მან, რა ვერ ისწავლეთ თქვენ და რა უნდა გესწავლათ ორივეს, აი ამ ურთიერთობიდან? მეათე და მე-11:
არის ესე იგი ურთიერთობის დაბრუნების პერსპექტივა თუ არსებობს? მე-11 მე-12 სამყაროს ჩანაფიქრი. რატომ შეხვდით? Და მე-13 რჩევა, ტაროს რჩევა თქვენთვის. ეს. მოდით ახლა მოვატრიალოთ. Suela. Ai așa. Პირველი. Რა აქვს გულში თქვენს მიმართ? გულში თქვენს მიმართ, ჩემო კარგო, იცით რა არის? ქონდა სურვილი და დღესაც აქვს სურვილი. Რაც აი მიუღწეველია, რაღაც ქონდა დიდი სურვილი, დიდი ლტოლვა, დიდი ენერგია და დიდი როიტყვიან ლტოლვა თქვენს მიმართ, ასე ვთქვათ. მეორე, რა იმალება მის ქვეცნობიერში? Mis ქვეცნობიერში სიმართლე გითხრათ, აი ამ ტაროს არკანის მიხედვით იმალებოდა რა, იცით, ფიქრობდა ოჯახის შექმნას. მესამე. როგორ გიხსენებთ ხოლმე? გიხსენებთ, აი, იცით, როგორ გიხსენებთ? აი, კარგად გიხსენებთ, რომ აი თქვენთან კარგი ურთიერთობა ქონდა და რო ვერ შესრულდა აი ეს როიტყვიან მიზანი. განუხორციელებელი გეგმები. მეოთხე, რატომ არ შეგიძლიათ მისი დავიწყება? მეოთხე, რატომ არ შეგიძლიათ მისი დავიწყება? იცით, ეს მამაკაცი არის იყო ისეთი თქვენთვის, რომ აი როგორც აი სასურველი მამაკაცი, ის გაძლევდა თქვენ დიდ სიყვარულს, დიდ ფიზიკურ სიამოვნებას. მეხუთე, რა არის თქვენს ქვეცნობიერში მის მიმართ? რა იმალება თქვენს ქვეცნობიერში მის მიმართ? სინამდვილეში თქვენს ქვეცნობიერში რა იმალება, იცით, რომ თქვენ ძალიან კრიტიკულად უყურებდით თქვენს აი ამ ურთიერთობას, ძალიან რაღაცები იყო მიუღებელი თქვენთვის და შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობაში თქვენ ცოტა ამძიმებდით ამ ურთიერთობას თქვენი აზრებით, თქვენი მიდგომებით რაღაცა საკითხების მიმართ. Შეიძლება ითქვას სულიერების განვითარებით თქვენ და ის სხვადასხვა დონეზე იმყოფებოდით. სხვადასხვა დონეზე. Ის უფრო ფიზიკურად ფიქრობდა თქვენზე, თქვენ უფრო სულიერად ფიქრობდით მასზე. Შემდეგ, ესე იგი, ეს არის მეხუთეზე ვართ, შემდეგ მე-6-ზე. რაში დაუშვით შეცდომა მასთან ურთიერთობაში? მასთან ურთიერთობაში შეცდომა. რაში დაუშვით? Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ არაფასებდით მის ამ გრძნობებს. Თითქოს დარწმუნებული იყავით, აი იცით როგორ, რომ აი თქვენ თითქოს იმსახურებდით მისგან ამ სიყვარულს და მორჩა სხვანაირად არ შეიძლებოდა. რაღაც აი ესე იდექით თქვენ ამ გრძნობის მიმართ, რაშიც ძალიან შეცდით. Და გარდა ამისა თქვენ წინ ისახავდით უკვე რაღაცა გეგმებს, რაღაცა ცხოვრებას იგებდით, მაგრამ თან რაღაც პრეტენზიები ჰქონდათ მის მიმართ და მის გრძნობას სათანადოდ არაფასებდით, ჩემო კარგო. თქვენ გეგონათ, რომ ეს გრძნობა იყო თქვენს მიმართ დამსახურებულად და რომ იმსახურებდით, იმდენად კარგი იყავით. მასე არ არის. მე-7. რაში დაუშვა შეცდომა მან თქვენთან ურთიერთობაში? რაში დაუშვა შეცდომა, ჩემო კარგო, ეხლავე გეტყვით. აი რაში დაუშვა, ესე იგი, მან რაღაც საქმე კი არა და ეხლავე გეტყვით. შეიძლება ითქვას, თქვენგან წავიდა, რაღაც გზისკენ იყურება და თქვენგან ჩანს ზურგშექცეული, მაგრამ ეს იმას არნიშნავდა, რომ თქვენ არ უყვარდით. მას ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ ის დაბრუნდებოდა, და ისევ შეხვდებოდათ თქვენ.
მაგრამ აბა ვნახოთ. მაგრამ აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Მერვე, რათვისება ვერ შეიძლება მან თქვენი ურთიერთობიდან. Მერვე სად არის? Აი მერვე. Ბრათვისება, იცით რა არის? Თითქოს ადრე გავიდა ის ურთიერთობიდან. Ადრე გავიდა. Თქვენი ურთიერთობა იყო, თქვენი ურთიერთობა განიცდიდა რაღაც განვითარებას, განვითარების გზაზე იყო. Ტრანსფორმაციას განიცდიდა, გესმით? Თქვენი გრძნობა იყო დიდი. Თქვენ უგებდით ერთმანეთს როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. Თითქოს სამყაროდან ხდებოდა აი ეს თქვენი ურთიერთობა. იმდენად ურთიერთ ჰარმონიაში იყავით. Da, ორივეს გეჩვენებოდათ კი არა და ორივე ხედავდით აი ამ ურთიერთობის მომავალს. Ხო. Შემდეგ მეცხრე, რათვისება ვერ შეიძინეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? მეცხრე. Აი ეს. რათვისება ვერ შეიძინეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? Რისი თქმა უნდა ამ კარტის ბოლომდე მაინტერესებს, რათვისება ვერ შეიძინეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? Ცით რაღაცა გარკვეული სიბრძნე, რაღაცა გარკვეული სიბრძნე რაც უნდა ამოგეღოთ ამ ურთიერთობიდან. Ეს უფრო გავს, იცით რას, ეს უფრო გავს უფრო მეტ დაფასებას. Რაღაც აი ისეთი ურთიერთობა ჩანს, აი რო დაკარგავს ადამიანი და მერე რო უფრო დააფასებს. გესმით, აი ისეთი ურთიერთობა ჩანს აქ. Როცა ქონდათ თქვენ ურთიერთობა ამ მამაკაცთან, მაშინ უფრო ვერ აფასებდით. მაგრამ ის რომ წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, ხო, მერე უფრო დააფასეთ. აი რაღაც აი ისეთი რაღაცა ჩანს. Მეათე, რათვისება ვერ გამოიმუშავეთ თქვენ ორივემ ამ ურთიერთობიდან? რათვისება ვერ გამოიმუშავეთ? Იცით, თქვენ ორივემ ამ, ესე იგი, სერიოზულობა უფრო მეტად თქვენი ყავით ოცნებებში, ასე ვთქვათ, ოცნებებში და ვერ ხედავდით სინამდვილეში აი ამ ურთიერთობის გაგრძელების უპერსპექტივობას. ფაქტიურად აქ ჩანს ურთიერთობა, რომელსაც პერსპექტივა არ უჩანდა. Და თქვენ ვერ ხედავდით ამ უპერსპექტივობას. თქვენ იყავით ოცნებებში. მე-11, ახლა არის ურთიერთობის დაბრუნების პერსპექტივა? აბა ვნახოთ თუ არის ურთიერთობის დაბრუნების პერსპექტივა. ურთიერთობის დაბრუნების პერსპექტივა ჩემოკარგო. მისი მხრიდან არის ძალიან შენელებული და შეიძლება ითქვას ძალიანად გაჩერებული მისი მხრიდან. და ეცეთ რა არის, ის უფრო დღეს სხვა საქმით არის დაკავებული, ვიდრე აინტერესებს თქვენთან ურთიერთობა. ძალიანად არის სხვა საქმით დაკავებული. ვნახოთ მე-12-ე, სამყაროს ჩანაფიქრი, რატომ შეხვდით? თით ეს ურთიერთობა იყო დაფუძნებული რომელიღაცა მხრიდან, თქვენში რომელიღაცა მხარე რაღაცა ინტერესებით მოქმედებდა ამ ურთიერთობაში. უფრო ეჭვი მაქვს, რომ მამაკაცის მხრიდან მოდიოდა ეს ინტერესი. მამაკაცის მხრიდან. ის თქვენგან იღებდა ენერგიას და მისთვის ძალიან საჭირო იმ დროისათვის ძალიან საჭირო აი რაღაცას, რაც მაშინ ძალიან სჭირდებოდა მას. ეს თითქმის ტოლფასი იყო, როგორც აი მოპარვის თუ მითვისების, აი როგორც უცხო ადამიანი რომ მოვიდეს და რომ წაიღოს რაღაცა ნივთი, ხო? აი ესეთი. ისე შემოვიდა ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომ აი ამ ინტერესით შემოვიდა. ამ ინტერესით, მაგრამ შემდეგ წარმოიშვა გრძნობა, ურთიერთ როიტყვიან ძალიან კარგად გრძნობდა თქვენთან თავს, სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, რაღაც მომენტებში ოჯახს, როგორც ოჯახი, აი რაღაც ოჯახიც კი ქონდა.
tot jachat opili gavit, ragat aiseti, isini konda gegmepsi, ragat dro da dro, ai nahet, ai. Tot jachat, armoit genda holmet, kvens urtier tobas, ama magat namduilat gaușna grzoba, grznobat kvens mimart, tumcek idev githarit, romt kveni urtier toba, tavidan, sulat arigo aseti, es merida meri ceamo alibda, es grznobat da ais ojahi șeknis survili. Da bolos, zeti shegit khoa. Archevat aroskan tkven. Tkven khart zalin zeti roitkven ai magiuri kali, zlieri kali, izeti kali khart tkven, ai advilat ro vergava mamakatsi misi tskhovrebidan. Tkven gavt shansi rom daibrunot ეს მამაკაცი რამდენადაც ესე ზოგადად საერთოდ შეყვარებულების ფიქრები ერთმანეთს გადაეცემა ტელეპათიურად რაც არ უნდა შორს იყვნენ ეს შეყვარებულები და მით უმეტეს თქვენი ფიქრები ამ ქალბატონის ფიქრები რაც ჩანს ამ არგანზე ეს არის მაგიური რაღაც აი ძალიან ისეთი ქვეცნობიერი და ცნობიერი ადამიანი რომელსაც განვითარებული აქვს აი ესეთი ტელეპათიური და რო ვიტყვენ აი ექსტრასენსული უნარები აი დისტანციურად რო იმოქმედოს ადამიანებზე თავისი აზრით, თავისი აზროვნებით, თქვენ შეგიძლიათ ასე მოქმედება ამ მამაკაცზე. თუმცა ეს მამაკაცი დღეს ჩანს აი ასეთ მდგომარეობაში, რომ ის არც ფიქრობს თქვენთან დაბრუნებაზე და რომ ის არის დაკავებული სხვა საქმით. ხედავთ ალბათ, რაღაცა სხვა ბიზნესია თუ რა არის, სხვა საქმით არის დაკავებული. Მოკლედ, რისი თქმა მინდა მე, თქვენ შეგიძლიათ ამ მამაკაცის დაბრუნება. Magram dro aris saciro, ragața dro aria mi se tui saciro, satrat otritve albat. Da, mi-a hlovit periodie, otritve svambop, doro, arošica, da, armi, osvame se droi, bis da zusteba, da periode bis da zusteba. Ramne, tac mi se zuste, da taus verdavdeb. A ja se ti o es gașla, ce mu cargo, es el taderti varianti, da sagmod didiske mai o. Da, ბევრი შეკითხებით, ესე იგი, რაში მდგომარეობს ამ ურთიერთობის საიდუმლო. Ამ ურთიერთობის საიდუმლო, როგორც მოგახსენეთ, ესე იგი, ბევრ ამეს მოეფინა აქ, რო ვიტყვიან, ნათელი, ასე ვთქვათ, ნათელი, თუ რატო შემოვიდა ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, როგორ წარმოიშვა მისი გრძნობები, როგორ უყურებდა თქვენს ურთიერთობას ძალიან სერიოზულად და დაოჯახებაც კი რაღაც ერთ ოჯახად მოიაზრებოდით თქვენ, იყო მისი სურვილები, რომ ძალიან ტემპერამენტი და აი რო იტყვენ ხორციელად ძალიან იყო თქვენს მიმართ დაინტერესებული. Თქვენში თქვენ მის მიმართ იყავით მიიღეთ თქვენ ეს მამაკაცი, იმიტომ რომ რამდენადაც ძალიან სასურველი იყო ეს მამაკაცი თქვენთვის, მაგრამ თქვენთვის უფრო ეცით რა არის უფრო ახლა წინა პლანზეა წამოსული სულიერება, თქვენ ამჯობინებთ მარტოობას ამ ეტაპზე და ფიქრს და ლოდინს. Რამდენადაც როგორც აქედან ჩანს, თქვენ ხართ ლოდინის რეჟიმში, აი, თქვენ ხართ ლოდინის რეჟიმში და ფიქრის რეჟიმში. Ხო, და საბოლოოდ ამოვიდა ესეთი კარტი, რომ ის არის ძალიან პასიურ მდგომარეობაში, რაღაც სხვა საქმეზე გადართული და თქვენი რო ვიტყვენ ადგილი, თქვენი მდგომარეობა რაღაც სხვანაირი სიბრძნე და მაგიურობა გაგაჩნიათ, რომ ტელეპათიურად თქვენ შეგიძლიათ იმოქმედოთ ამ მამაკაცზე. იცით რა არის, იმპულსებს უგზავნით თქვენ, ყოველდღიურად, ყოველწუთიერად უგზავნით იმპულსებს ამ მამაკაცს და რაც მასზე მოქმედებს. Ზოგჯერ უარყოფითად, ზოგჯერ დადებითად, გესმით, რაც მის ცვალებადობას და მის მერყეობაზე მეტყველებს. ის ხანისია და ხან ძალიან ცვალებადი ხასიათი აქვს აი აქედან გამომდინარე. სწორედაც თქვენი აი ამ იმპულსების გამო, რომელსაც თქვენ მას უგზავნით. თქვენ მას ელოდებით და მოდით აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო.
Razgirchevt daro am urtiertobashi. Razgirchevt daro daro am urtiertobashi. Razgirchevt. Ak daro itsit razgirchevt ak daro rom gakhdet pirdapir utkhrat. Pirdapir dausvat sagitkhi ai am mamakats rom gindat mastan shekhvedra sheileba aman upro daachkaros es am urtiertobis aghdgena gesmit pirdapir utkharit rom mogenatrat da rom gindat mastan shekhvedra da urtiertobis gagzeleba ai titkos taro amas girchevt magram aba vnakhot akve dausvat shegitkva ra perspektiva ak am urtiertobas ra perspektiva aks am urtiertobas გაგრძელდება თუ არა და ხო, აი ესე დავუსვათ, რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას, მოკლედ და კონკრეტულად. ხო, აქ არის ესე იგი, აქ ორი არჩევანი აქვს, ორი არჩევანი ჩანს ამ მამაკაცის მხრიდან, ან ერთი, ან მეორე. Მაგრამ იცით რა არის, პერსპექტივა არის აქაც, მაგრამ შეხვედრის პერსპექტივას ვამბობ მე და ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას ვამბობ. Magram ai თქვენ რაც გინდათ, აბა ვნახოთ, ოჯახის შექმნა და უშოთ აი ამ მამაკაცთან თუ არის ასეთი რამე პერსპექტივაში. Ოჯახის შექმნა. Ну, აი აქ უკვე ჩანს ასეთი რაღაცა, ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით მამაკაცის მხრიდან ჩანს აი ასეთი უკან დახევა, რომ იტყვენა თქვენს თავაზობთ დიდ სიყვარულს, მაგრამ ის ასეთ გულხელ დაგრეფილია და არ უშვებს თავისთან აი ამ ურთიერთობას ბოლომდე, თორე განაკი არ უნდა, მაგრამ აი ბოლომდე რომ ჩაიძიროს აი ამ გრძნობაში, ეს არ უნდა და თავს იკავებს, შორს აყენებს თავს. Კარგით, ცოტა გავიგრძელდა ამაზე საუბარი, აი ესეთ იყო ეს გაშლა შემოკარგებო, ესე იგი რაში მდგომარეობს ურთიერთობის საიდუმლო. აი ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. ვისაც შეხვდება ეს ჩვენი დღევანდელი ვიდეო საჯარო გაშლა, მისი იქნება ეს ინფორმაცია, მასზე რეზონირდება, ან თუ არ რეზონირდება, ესე იგი ეს თქვენთვის არ არის ჩემოკარგებო ეს ვიდეო. Და გადადით სხვა ვიდეოზე, ან დაელოდეთ მსგავსი შინაარსის გაშლას. Ასე დაამგვარად დასრულდა საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა ჩემოკარგებო. Გამოიწერეთ ტაროს არხი და აქვე გთავაზობთ პერსონალურად ონლაინში, სადაც მე და თქვენ ვიქნებით მარტო, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო ტარო გიპასუხებთ. Ესე იგი, ეს იქნება პერსონალურად ტაროს გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. Კარგით, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, სიკეთე, ჯანმრთელობა, კარგი ურთიერთობა თქვენს ჩაფიქრებულ მამაკაცთან და პარტნიორთან და ღვთისმფარველობა ქონოდეთ შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე.